მოგესალმებით, ახლა ვიმყოფებით პაპას საწყობში და ახლა პაპა დაგათვალიერებინებთ ყველაფერს. აი ეგ უყურეთ ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით. აი აქა გვაქვს სულ ყველაფერი, აგერ გვიკიდია ეს სურათები და აქაც არის ეს ყველაფერი. აგერ ყველანაირი ჯიშები აქა გვაქვს. აბა მიანა ეგენაცვალია ეგ. უყურეთ ესენი, ნახეთ ეს ყველაფერი, დაათვალიერეთ, დავათვალიეროთ, აი ნახეთ. ნახეთ ეს ყველაფერი. ეს არის ჩემი გიორგის აქ ეს პატარა ესინი, აი ეს ყველაფერი ნახეთ, ნახეთ, აი ეგ ყველაფერია ეს ჩვენი ისინი და აი ნახოთ, აბა დავათვალიეროთ, აი სურათები შეგიძლიათ აქაც მობრძანდეთ, შეგვიძლია თბილისში გამოვგზავნოთ და თბილისიდან საქართველოს ყველა კუთხეში გავანაწილოთ, აბა ნახეთ. ნახეთ მეგობრებო, ეს ყველაფერი, ნახეთ. აქედან ყველაფერი აქ არის. აქეთ გადმოვიდეთ, აბა ვნახოთ გიორგი, მოდი. ეს ყველაფერი აგერ არის. აგერ ჩვენ მახლობლებმა ეს სურათები გაგვიმზადეს. ყველაფერი აქა გვაქვს სურათები. ეს ყველაფერი ახლა ვაზებს დაგათვალიერებინებთ რა როგორ არის აქ. ნახეთ ესენი. აჰა, უყუროთ, უყუროთ, უყუროთ აი აქედან ზოგი ესე არის, ზოგი ისეა. აჰა. აი ესე, ესე. აი ეს არის გიორგის კალენდარი გამოვუშვეთ, ნახეთ როგორი მოხდა ყველაფერი არის. ეს ერთადერთი საუკეთესო ყურძენი ველიური. ბევრი აქ სურათებიც არა გვაქვს, მაგრამ აბა იქედან ვნახოთ ესენი. ხო. აბა ნახოთ, აი აგერ არის ეს სურათები, რომელიც ეს ვაზები გვაქვს ყველა და აქ არის ჩამონათვალები. აი აქ არის ჩამონათვალები. ყველაფერი აქ არის. უყურეთ. აბა ეხლა დაიჭირე და მოვანათე ვაზები ვაჩვენოთ გენაცვალე ეხლა. დამიჭირე? აბა დაანათე დაბლა, დაანათე. ეხლა შემოსასვლელში გვაქვს რა? რა ყურძენია ჰუსეინის თეთრი თითა, ესე იგი ჰუსეინის ქალის თითები, ესე იგი ქალის თეთრი თითები. აი ეხლა ვნახოთ როგორები გამოგვივიდა. აბა მოდი. აბა მოდი, დაანათე დაბლა დაანათე, ზე დაანათე. აი აქეთ, აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. ესენი ფესვები უკვე აქ რო ვერ გვენახება ვაჭრით და ნახეთ როგორი ისინია. აბა ეხლა იქ დაანათე ჩემო კარგო აი ეხლა ვნახოთ ჩვენი ნამყენები როგორ არის. ხო, მერე აქ აი უყურეთ როგორ არის დაცული აქ ესე და ამ ყველაფერს მერე ისევ ვკრავთ, როცა გავატანთ, აქ ორ-სამგან არის შესაკვრელი და მერე ეს ყველაფერი ის არის. კრავთ, აქ ლამით ვფარავთ ყველაფერს. აბა მიყვეთ. აბა აქეთ მოვანათე გენაცვალი. ეს არის ალვიკა. ალვიკა ესეც გახმაურებული ჯიში ერთ-ერთი 40 გრამამდე ადის ამისი მტევნები. და ნახეთ, ჩვენ გავაკეთეთ ბოლო მოდაზე ყველაფერი და როგორი ვაზები გამოგვივიდა. აბა ეხლა ამოვიღოთ და ვნახოთ. აბა დაანათე. ეხლა ეს ფესვები იყო წაღებული სად აღარ. ეხლა ნახეთ ნამყენები. ესეთები თუ გინახავთ როგორი შედუღებები. შეგვიძლია სულ ყველა მხრიდან მივაწვეთ და სულ ყველა მხარეს აი გავსინჯოთ. ხო, ეს არის ალვიკა, ალვიკა ერთ-ერთი გახმაურებული ჯიში, ახალი ჯიშია უკრაინული, რომელიც ამისი ქლიავის ხელამარცვლები აქვს და ძალიან მაგარი რაღაცა. აი ეგ არის ყველაფერი, ეხლა მივყვეთ, აბა კიდევ ვნახოთ იქით. შიგადაშიგ ვნახოთ, რომ აი ყველგან მოვსინჯოთ ყველაფერი. აქეთ დაანათე გენაცვალე ეს რა არის? ეს არის ტაიფი ვარდისფერი, ერთ-ერთი საუკეთესო ჯიში არის, ულამაზესი და უგემრიელესი. ესეც ნახეთ როგორებია, ვნახოთ. აჰა, აი ეხლა აქედან ამოვიღებ, ესენი თავები გადაკრული აქ ერთად. აჰა, ნახეთ, ნახეთ როგორებია. აი უყურეთ, აბა დაანათე გიორგი. აბა მოგწონს გენაცვალე? კი. არის რკინასავით? კი. ტაკი რო დაუბოთ გატეხავს თუ ვერა? ვერა. აჰა, აბა მოდი აქეთ. აბა აქეთ რეები გვაქვს, აქეთ, აბა დაანათე აქეთ. აქეთ არის მუსკატი ალექსანდრია, მაკედონელის ყურძენი. ესენი აქეთ არის. ეს მუსკატი ალექსანდრია, აქეთ არის სუპერ ექსტრა, ეს თეთრი, აბა მოდი ერთი ალექსანდრია ვნახოთ. ალექსანდრე მაკედონელის სახელობის ყურძენი, რომელიც მთელ მსოფლიოში ცნობილია, ამისი მალაგაში მოდის ამისი, აბა დაანათე. ჯორები ჩამაქვთ, კლდეებზე აქვს დარგული და თითო ლიტრა ვინ იცის რა ღირს ამისი. ხერესის ღვინოს ამზადებენ, როგორც საჭმელად არის კარგი. ისევე არის სასუფრედ. ორივე მიიღება. კლეოპატრა და მაკედონელი და ესეთი ისინი რომის იმპერატორები მიირთმევდნენ და ჩვენც გავიცინეთ ესე. აბა იქით რეებია, აბა იქით ვნახოთ. აბა მიანათე, მოვანათე გენაცვალე, აქეთა ვნახოთ რეებია. აბა ეს რა, აი პრიმა, ნახე პრიმა, ადრეული პრიმა, როგორი მაგარი ისინი გვაქვს. აბა აქეთ ვნახოთ. ოჰოჰო, აბა ნახე რა, აჰა. ყველა არის ესეთი საუკეთესო. აი ეს, აბა ესა ნახე, ესა ნახე. ეს არის უწიფწო, ეს არის სუპერიორ სიდლესი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო. აი დაანათე, აბა დაბლა. ნახე. ნახე რე, აბა წავიდეთ ეხლა იქით. წავიდეთ. აბა წავიდეთ. ეხლა იქითა მხარეს აბა ეს რა არის, მოდი. ესა ტალდუნი. ტალდუნი ნახეთ, ესენი, რა ვიცი, ეს სულ სხვადასხვა ჯიშები არის, აქ არის ქარვისფერი, რა ვიცი, რომელი აღარ. აბა მოდი ესენი. აბა დაანათე დაბლა. ოპა, ო, ბიჭო, ნახე რა არის. აბა დაანათე ერთი აქ ტალდუნი. აბა ვნახოთ ტალდუნი. ნახე, ფესვები ქონდა ამის მეტრებზე ქონდა გატანილები, ნახეთ. აი ესენი დავაჭერით, რომ აქ ვერ შევინახავდით, ნახეთ რეები აქვთ აი. აბა აქ დაანათე. აბა ნახე. მთლიანი ისინი ვერ დატეხავს ამას. კარგი, ეხლა იქით გადავიდეთ. იქითაც ვაჩვენოთ. რა როგორ არ გვაქვს. აი დაცული როგორ არის, ნახეთ დაცულები. აბა წავიდეთ. ეხლა აბა პირდაპირ მიდი. აქეთ ცოტა გვაქვს, აი ახლა აი აქეთაც ვიწერია რაც არის ჰამბურგის მუსკატი, ნაპოლეონი, ყველაფერი. აბა აქ დაანათე. ეს არის ვოლპლევენი, ერთ-ერთი გახმაურებული ჯიშია. ესე არ არის გავცე, მაგრამ გვაქვს ეს არის ერთ საუკეთესო რაღაცა რა. საუკეთესო. აბა მოდი ვნახოთ ეხლა ესენი. აბა ვნახოთ. აი ეხლა ამოვიღებ. აბა ნახე. აბა დაანათე. აბა მოგწონს გენაცვალე. ნახე ფესვები ქონდა, აი ამაზე გრძელები კიდე და აქა ნახე. ნახე. აჰა. ძალიან მაგარია. ესენი იყო აი 4-5 მეტრები ზოგი ნაზარდები. გახსოვს რო აწევდი ხოლმე და ნახულობდი. ეხლა წავიდეთ იქით. ამებს მერე დავფარავ. ნახეთ როგორ არის დაცული ლამებში. ყველაფერი აქეთ მანათე ეხლა წავიდეთ. ემას მერე დავფარავთ კარგად. აბა იქით წავიდეთ აქეთ ახლა ვნახოთ. აბა მოდი. აჰა, ეს არის ყურძენი კადრიანკა. შავ ერთ-ერთი საუკეთესო ადრეული ჯიში არის. აბა ვნახოთ ამ ესებიც როგორ არის ამ. აბა დაანათე. აჰა, კადრიანკა. ნახე ისევ ვაბრუნებთ მერე აქ და თუ როგორ იქნება ესე იგი წასაღებად, ჩვენო მარკავთ ამეებით გაჩვენებთ ეხლა ცოტა ამას რომ მოვრჩებით გაჩვენებთ აქ. აბა მოდი, აქ არის ნახე ჩამონათვალი მიანათე აქ სოფია აკადემიკი პრეაბრაჟ ნახეთ აი აქ დაანათე დავიდან ბოლომდე გენაცვალე აქ ყველაფერი. აი უყურეთ აქ არის აი იქ შემაატარე იქ გემად. ეს არის კიდე ევერესტი. ევერესტი ერთ-ერთი საუკეთესო ადრეული ჯიში. ამისი მარცვალი ადის სადღაც 40 გრამამდე. აბა ნახე. აბა დაანათე ერთი ევერესტი. ვაჩვენოთ აი ეგ, უყურე. აი ნახეთ, ამისი ფესვები ვინ სად იყო და ჩვენ შევამოკლეთ. აი ნახეთ, ამისი რა ბორჯღი ისინი, აი ჩვენ შეგვიძლია მთლიანად ისე ვქნათ არ გატყდება ეს. ამას დავფარავთ და წავიდეთ. აჰა, აი ეხლა უყურეთ აქეთ შემაატარე, აი როგორ არის დაცულები, გადაჭრილი აქვს თავები, რომ ამას იგრე ვერ შეინახავს კაცი. ეს რა არის? აქ არის ზარნიცა, რომელიც იმ ხელაზე იზრდება ამის ტევანი და ძალიან ადრეული. რა ვიცი, აგერ რომოლუსი ქიშმიში, ზარნიცა, ქიშმიშებისა უწიფწოებისა გვაქვს, ქიშმიშს რო ვიძახი და სიდლესი, ქვია უწიფწოს, უკურკოს, რომელიც იშვიათია 25 ჯიშამდე გვაქვს ესა. აბა მოდი. ჩვენ აი უყურეთ აქ, აი ამას დაანათე. ამას ვიღებთ ჩვენ. ამას ვიღებთ, აი ესეთი ისინი გვაქვს ჩვენ მარკები. მერე აქ ვაწერთ ამით, სადაც რაც აქვია მაგალითად, ქვია ისა სიცილია, სიცილია და ესე ამას ჩავაბავთ მერე იქ სიცილია არა თუ რა და მერე უგზავნით ესე, აი ესე. აჰა, ამეებს და როგორ არის დაცულები, ნახეთ როგორ არის დაცულები შეკრული, როგორ არის შეკრულები. აი ესენი ნახეთ რა ეს ყურძნები რასაც ხედავთ, სულ ყველაფერი გიორგისაა გადაღებული და სულ ყველაფერი და სადედეები ჩვენა გვაქვს და ესენი. აბა მოდი დევე მშვიდობო ჩემო სიხარულო. ნახვამდის. ნახვამდის და გელოდებით. ნახვამდის.